შეშინება პაციენტის, ზედმეტი რაღაცეების კეთება, ეს მერე სერიოზულ პრობლემებს იწვევს რა და ტყუილად არ გავქცეულ ვართ ეხლა, აი ნეიროგასტროენტეროლოგიაში ეგ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რამდენი ძალიან ბევრი ვიზიტი ყოფილა, აი პაციენტი როცა მოდის, ძალიან დიდი ნაწილი არის აი ექიმებმა რა უთხრეს, როგორ ახსოვთ, იცი რომ აი ყველა სიტყვა ახსოვთ. შეიძლება ახლა მე კომუნიკაცია ახლა შეუცდომელი ვინა ვართ და შეიძლება კომუნიკაციაში ყველას, მაგრამ მე უცებ გამომისწორებია და უცებ მივხვდარ და სადმე რო არ მომწონებია მე თვითონ ჩემი კომუნიკაცია, აი რაღაცნაირად მიცდია რომ და ეხლა რაც სასაკი მემატება, უფრო კიდევ უფრო მცირდება ეხლა მაგის შანსები, მაგრამ ძალიან ამახსოვრდება რა პაციენტს, მით უმეტეს რო გენდობა, მოდის რაღაცა, ნუ აი შენი ყველა გადაბრუნებული სიტყვა მე მახსოვს იმა რა ქვია რაღაცა სტუდენტობის დროს ექიმმა მითხრა რა დებილობა მითხრა იმას მხედველობის იმაზე პრობლემაზე და ეხლა სხვა გასტრო თემაზე ხო შეიძლება ძალიან ჩაეჭედოს ცუდად თავს და ვერავინ ვერ სულ რო იმ ნობელის პრემიის ლაურეატთან მივიდეს მაინც ის ახსოვდეს რა. და აი IBS-ის დროს ზოგადად IBD-ის დროს და ნებისმიერ დროს რა აი პირველი რაც უნდა ქნას ექიმმა გაიდლაინები რო გავშალოთ და წავიკითხოთ არის პაციენტის დამშვიდება. იმიტომ რომ ჩივილები გაივლის, იქ არ წამლის მიყრა, ეგ სხვა არ არის ბიომექანიკური პრობლემა. იქ წამლი გრძნობელობაა პრობლემა და გრძნობელობა მცირდება დამშვიდებით. და აი ეგ არის მთავარი რა და მაგიტომაც როცა ექიმი ვერ ამშვიდებს პაციენტს, ამშვიდებს მერე ვიღაც აფერისტი. მერე მიყიდის ის აფერისტი რაღაცა წამლებს. ან მოდის პლაცებო ეფექტი. პლაცებო კი არ არის, მართლა ეფექტია რა, ამიგდალა რო გაჩერდა, HPA axis-ი გაჩერდა, დამშვიდდა, ნაკლები, რა ქვია, კორტიზოლი გამოიმუშავა, რაც უდრის ნაკლებ დისკომფორტს, ნაკლებ ტკივილებს, ნაკლებ პრობლემებს, ობიექტურ პრობლემებს, მართლა ფიზიოლოგიური ბაზისები აქვს რა, მან ჩივილის გამო. და უკეთ გრძნობს თავს, ოღონდ ძალიან სახიფათო ადამიანთან რა, იმან შეიძლება საშინელება უქნას რა, რაღაც შეასაღოს თავისი რაღაცა გაუგებარი საშუალება, რაღაცა, რა ვიცი, მკურნალობის მეთოდები ურჩიოს, რა ვიცი, ხო და არა, ექიმმა არ უნდა დაკარგოს თავისი დამშვიდების ფუნქცია, აი სიტყვის ძალით, სადაც შეგიძლია სიამოვნება მიიღო, რომ ვა, თურმე აი რამხელა მნიშვნელობა ძალა ქონია შენ სიტყვას, ხო, შეგიძლია ნეიროგასტროენტეროლოგიაში, რომ მართლა როცა ხედავ თვალი ტკივილული შედეგი როცა გაქვს, რომ მრავალწლიანი ტკივილი შეიძლება თუ მოახერხე დამშვიდება ადამიანის, გაუქრო რა, წამლამდეც ვერ მიხვიდე საერთოდ.